Identificirebul rusi samkhedroebs shoris arian isini, vinc ushualod monatsileobnen kartvelobis genotsidshi, da romelta natsili dges ukrainis tsinaagmdeg rusetis mier datsqebul omshi monatsileobs. Onisebis organizatorebi iqvnen politikuri partia Evropuli Sakartvelo Tavisuplebis Instituti da Abkhazta Kreba. Im gamopenis ert-erti fragmenti, romelic, ჩვენ ერთი წლის წინ დავიწყეთ ამ ექსპოზიციის შექმნა და სხვადასხვა ფორმით ვცდილობთ, რომ მოსახლეობამდე, საქართველოს მოქალაქეებამდე მივიტანოთ რეალურად რა მოხდა აფხაზეთში, იმიტომ რომ 30 წლის წინ, როცა ეს ყველაფერი მოხდა, მაშინ დასავლეთი არ იყო ინფორმაში, რომ რუსეთი სათანადოდ შეეფასებინა, საბჭოთა კავშირის დამარცხებას ზეიმობდა და ომში გამარჯვებას და ჩვენ აი ამ რაღაცა ფერფლში აღმოჩდით და რეალურად მოხდა ისე, რომ მთავარი დამნაშავე ვინც იყო ჩვენი ომში, ჩვენს ომში, იმან სამშვიდობო სტატუსი მიიღო, ხოლო კონფლიქტმა ეთნიკური რაღაც ეთნიკური გაყინულ კონფლიქტად შემოგრჩა 30 წლის განმავლობაში. რუსეთის პროპაგანდა იმას ედგას და იმას მუშაობს და იმას ამტკიცებს, რომ ქართულ-აფხაზური ეთნიკური კონფლიქტი არსებობს, რომ ქართველებმა და აფხაზებმა ერთმანეთს აწყენინეს, დაუშავეს და რუსეთი არის დიდი ძმა, რომელმაც ისეთ მომრიგებლის ფუნქცია უნდა შეასრულოს. რეალურად ეს არის თხუილი და სითაფხედე. რუსეთი არის ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც პასუხისმგებელია ქართველთა გენოციდზე აფხაზეთში და რაც მოხდა 90-იან წლებში აფხაზეთში, ეს ისე უნდა შეფასდეს და აღიარებული უნდა იქნას ქართველთა გენოციდი.